სირცხვილია. სირცხვილია თავადები. აგი დავთქვით, უჯარო შეუკრებელიყავით. ამილა ხრის დაზახილზე? რაიცი რა უდეს გულში? რომ უჯარობაზე მელაბარაგები ლოვარსაფ. 500 მხედარი ხევში ქავს გადამალული. შენ? შენ რამდენი ქავს ბარდი? 400 შავხებს ორი მახლავს და არც ამალავ. მე 200 დიახელი. ახლა ერთმანეთის ხორცის გლეჯვის დრო არ არის თავადმა. ქვეყანა უპატრონობით ხელიდან გვეცლება. აღარ იწვის ათქმელს, გივი. ისაკ ფაშამ ბრძანება მიიღო სულთანისაგან. თბილისის სიონი მეჩეთად უნდა თამაქციო. ასე თუ მოხდა, თანდათან ამოართმევე მთელ ხარცულს და მერე გათათრება არ აქცდება იცოდეს. მე ავაღებინე ფისახ ფაშას ხელს განზრახვაზე. ოღონდ თქვენგან უნდა მქონდეს ზურგი გამაგრებული. უნდა შემომფიცოთ. თუ ოსმალო მაინც ხელყოფს იონს, სისხლი დავიცავთ ჩვენს ქრისტიანობას. სიონში ქართლის სული იდო. ქართლში კი საქართველოს. ტაძრის მეჩეთად გადაკეთებაზე 1727 წელს გივი ამილახვარმა ოსმალებს ხელი ააღებინა. და ამიტომ ახლაც, ყოველ კვირა ცხოვრების წინა შაბათს, გივის სული საუხად სიონში წირვა აღევლინა. გაგრძელე საქართველოს ისტორია.